Zimesi dria, dres, mraval saukonovani sakartvelos istoriashi. Ძალიან ძიმე დღეა, ჩვენს კეცვიხრით ჩვენი თავდადებული ვაჟკაცების წინაშე უსამძიმრებთ მათ ოჯახებს და ასეთი დღე რა თქმა უნდა არ უნდა განმეორდეს ქვეყანაში და პირიქით. ერთია მისამძიმრება, მაგრამ მეორეა ქმედება. სამწუხაროა წინა ხელისუფლება ამას არ აკეთებდა, ხოლო დღევანდელი ხელისუფლება საერთოდ უმოქმედოა. აუცილებელია ჩვენ გამოძებნოთ გზები, ჩატეხილი გზები ჩვენ ძმებთან, ოსებთან, აფხაზებთან და სერიოზული მუშაობა დაიწყოს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით. ვინ თუ არა ჩვენი პოლიტიკური ძალა ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა არის მზად ამისთვის. ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვები საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით, საგარეო ვექტორებს თუ გავითვალისწინებთ და რეალურად ეს არის ის გზა, რომელიც არის დასაწყისი ეტაპისა, რასაც აფხაზეთის და სამაჩაბლოს საქართველოს სივრცეში დაბრუნებისა დაბრუნება ჰქვია. ამიტომ ჩვენ ამ კუთხით ძალიან ბევრს ვაკეთებთ, უბლოკო სტატუსიდან დაწყებული. მოგეხსენებათ, რომ უკვე გრძელდება სრულიად საქართველოს მასშტაბით და დედაქალაქის მასშტაბით ამ საკითხთან დაკავშირებით ხელმოწერები. უზარმაზარი მხარდაჭერა გვაქვს ჩვენ ამ კუთხით. უკვე მე როგორც ვიცი, გადააჭარბა ხელმოწერება 200,000 და როდესაც ჩვენ ვიქნები ჩვენი გუნდით პარლამენტში, იქ უკვე ინიცირებას გავაკეთებთ ჩვენი ამ ინიციატივის და საერთოდ დროა დასრულდეს საუბარი ვიშვიში და ნიანგისმრემლების ზღვრა მთელი რიგი პოლიტიკური ძალების და ხელისუფლების და საუბარი და დროა დავიწყოთ საქმე და საზოგადოებას და საქართველოს ჩვენი პოლიტიკური ძალა თავაზობს ამ საქმეს.